Sa Chivanishvili, Kobakhidzes da Gharibashvilis tanamdebobebs sheutsulis. Dges oligarkhi sapatio tamshdomaris rangshi pirvelad tsaradgens akhal premiers. Misi gadatsqotilebis gasaformeblad martveli gundis liderebi Ivanishvilis sastumroshi ikribebian. Mosalodnelia rom premieris tanamdebobidan Gharibashvilis gashvebis kvaldakval. Tavrobashi pozitsiebs datoveben mastan dakavshirebuli ministrebi. Sagareo jandatsvis, tavdatsvis da iustitsiis utsqebebis khelmzghvanelebi. Liderebi sastumro paragrafshi ukve იწყებენ შეკრებას იქ სალომე ლაბაძე მუშაობს. სალომე, როგორია დღევანდელი დღის წესრიგი? Procesul unde daicos polițaptos schdomit romelis ustat 13 saatsia chanishnuli amis shemdeki 1 saatshi sastumro paragrafshi tavs moiqris kartuli otsnebis sruli shemadgenloba da daiqeba qriloba romozets Irakli Gharibashvili damqitseba partiis tavmjdomaret Irakli Kobakhidzes ki mkhars dauceren rogorc premier ministrobis kandidats es bunebrevi xteba Vidzina Ivanishvilis nebis shesabamisad arada zustad 1 tvis tsin da zustad am sastumroshi Ivanishvili gvimqitsevda rom is ar gegmavda samtarobot srulebis ganxortsielebas ეს ყვილი როგორც უკვე დადასტურებით შეგვიძლია ვთქვათ ოლიგარქისგან მოვისმინეთ 30 დეკემბერს მაშინ როცა ის გამოჩნდა ოცნების ყრილობაზე თავი წარადგინა პარტიის საპატიო თავმჯდომარედ და თავარ უფლება მოცილებად განისაზღვრა სწორედ პარტიისთვის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის შეთავაზების უფლება სწორედ ამ უფლება მოცილების ფარგლებში მოქმედებს ახლა ივანიშვილი და მას სურს რომ ირაკლი ღარიბაშვილი ჩაანაცვლოს ირაკლი კობახიძით სურს ივანიშვილს კი ნიშნავს იმას რომ ბუნებრივი ამას მხარს დაუჭერს ქართული ოცნება თუმცა როგორც უკვე გითხარით ფორმალურად მაინც საგეგმილია პოლიციაპროს სხდომის გამართვა და ამ სხდომის ფარგლებში სწორედ ამ საკითხის განხილვა ამის შემდეგ კი ოცნების ლიდერები და რიგითი წევრები პოზიციებს გამოხატავენ უკვე ყრილობის ფარგლებში. ამავე ყრილობაზე მოსალოდნელია ისიც რომ ირაკლი კობახიძე წარადგენს საკუთარი გუნდის ახალ წევრებსაც და ჩვენ უკვე დაზუსტებით გვეცოდინება რომელი სამინისტროების ხელმძღვანელს შეცვლის მომავალი პრემიერ-მინისტრი და ვისით ჩაანაცვლებს. ამასთან დაკავშირებით ვრცელდება არაერთი ვერსია ყველაზე ფართოდ გავრცელებული და ნიკოლოზ სამხარაძის მიერ უკვე გუშინდელი კომენტარით თითქმის დადასტურებული ვერსიის შესაბამისად კობახიძე შეცვლის საგარეო საქმეთა მინისტრს და ილია დარშიაშვილის ნაცვლად ამ უწყებას ჩააბარებს რომელიმე დეპუტატს ოცნების შემადგენლობიდან აქ სახელდება როგორც ნიკოლოზ სამხარაძის ასევე მაკა ბოჭორიშვილის მინისტრებად წარდგენის ვერსიები. ასევე ფართოდ გავრცელებული ვერსია რომლის შესაბამისადაც ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად თავრობიდან წასვლა ასევე უწევს ჯუანშერ ბურჭულაძესაც და ირაკლი კობახიძე ამ უწყებას ანუ თავდაცვის სამინისტრო საბარებს ირაკლი ჩიქოვანს, რომელიც ოცნების საპარლამენტო შემადგენლობაში განიხილება სწორედ კობახიძის გუნდის წევრად და მასთან დაახლოებულ ფიგურად. ასევე ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ იცვლება იუსტიციის მინისტრიც, თუმცა მინისტრად ამ შემთხვევაში წარდგენილი იქნება არა რომელიმე დეპუტატი, არამედ პოსტზე დაბრუნდება ისევ თეა წლუკიანი, რაც ნიშნავს იმას, რომ სავარაუდოდ ოცნება შეცვლის კულტურის სამინისტროს ხელმძღვანელსაც და ამ პოსტზეც მოუწევს რომელიმე ახალი კანდიდატის წარდგენა. ამ ვერსიებთან დაკავშირებით დასმულ შეკითხვებს ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომლებსაც ჩვენ ვესაუბრეთ როგორც სასტუმრო პარაგრაფის წინ, ასევე სხვა ლოკაციებზე, უნდა ითქვას, რომ თავს არიდებენ ამ შეკითხვებზე პასუხების გაცემას, რაც ბუნებრივიცაა, რადგან სავარაუდოდ ყველაფერი ისევე როგორც ყველა წინა შემთხვევაში ახლაც წყდება მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის ნების შესაბამისად და ეს გადაწყვეტილებები შეთანხმებულია გუნდის მხოლოდ რამდენიმე წარმომადგენელთან და არა ყველა წევრთან და სწორედ ეს არის მიზეზი, რის გამოც ქართული ოცნების ლიდერები ჩვენთან საუბრისას შემოიფარგლებია მხოლოდ ზოგადი განცხადებებით. ისინი აქტივებენ როგორც ირაკლი ღარიბაშვილს, ასევე ირაკლი კობახიძეს და ამბობენ, რომ კობახიძეს ექნება სრული მხარდაჭერა მათი მხრიდან. მეშვიდე ყრილობა, როდესაც ჩატარდა, სადაც ჩვენ საპატიო თავმჯდომარე თავირჩიეთ ბატონ ბიძინა ივანიშვილი, მან თქვა, რომ ბევრი სიახლეები გვექნებოდა და ჩვენ გვჯერავს და მიგვაჩნია, რომ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილი არის გამორჩეული ლიდერი ქართულ ოცნებაში და ცხადია, ჩვენ როგორც ერთიანი გუნდი ვიმუშავებთ მასთან ერთად იმისათვის, რომ ქვეყანას კიდევ ბევრი სიკეთე მოუტანოს, როგორც მართველმა პარტიამ და გუნდმა. კობახიძეს ყველა ეტაპზე, რაც კი მან პოლიტიკური, ესე ვთქვათ, გზა გაიარა, ჰქონდა ჩემი პირადი ჩემი მხარდაჭერა, როგორც გუნდის ერთ-ერთი წევრის და გარდა ამისა პარლამენტში მოღვაწეობის დროს მასთან ურთიერთობაში მე დავინახე ბევრი ძლიერი მხარე მისი და ვფიქრობ, რომ ის როგორც პრემიერი იქნება გამოკვეთილი, ძალიან კომპეტენტური და ძალიან წარმატებული. როგორც ირაკლი კობახიძეს, ასევე ირაკლი ღარიბაშვილს აქვს სრული მხარდაჭერა ორივეს და გუნდი არის ერთიანი.
ეს რა თქმა უნდა თქვენთვის კოლექტიური ნაცებისთვის სამწუხარო ინფორმაცია ის გადაწყვეტილებები რაც იქნა მიღებული 2024 წელი არის საპარლამენტო არჩევნების წელი და ჩვენ ერთიანი ძალისხმევით ქართველი ხალხის მხარდაჭერით აუცილებლად გავიმარჯვებთ და დარწმუნებული ვარ იმაში რომ დღეს ერთადერთი პოლიტიკური ძალა ვისაც შეუძლია კონსტიტუციური უმრავლესობით მოვიდეს ხელისუფლებაში ეს არის ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ერთადერთი კანდიდატურა არის პრემიერობის წარმოდგენილი და მთელი მხარდაჭერით მთელი გუნდი ბუნებრივია ავირჩევთ ბატონ ირაკლი კობახიძეს მანამდე მინდა ბატონ ღარიბაშვილს მადლობა უთხრა იმ გაწეული სამსახურისთვის ჩვენი ქვეყნისთვის სამი წელი ყველაზე რთული და მნიშვნელოვანი იყო სადაც ბატონმა ღარიბაშვილმა შეძლო ისო შეინარჩუნა მშვიდობა ჩვენს ქვეყანაში გარდა ამისა ეკონომიკური ზრდა ჰქონდა ყველაზე დიდი ისტორიული მთელი ამ წლების განმავლობაში და გვირგვინი ეს იყო ევროინტეგრაციის პიკი სადაც კანდიდატის სტატუსი ღირსებით და დამსახურებულად მივიღეთ. მე მინდა ორივეს დიდი წარმატება უსურვო. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან წარმატებული იყო ის სამწლიანი პერიოდი, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობის პერიოდში განხორციელდა. ირაკლი ყობახიძე, როგორც მართველი გუნდის თავმჯდომარემ და უმრავლესობის ლიდერმა, კიდევ ერთხელ ცხადად დაამტკიცა მთელი ქვეყნის საზოგადოების და პარტნიორების წინაშე, რომ ის არის ძალიან ძლიერი მენეჯერი. უკვე 2 საათზე ნაკლები რჩება იმ დრომდე, ვიდრე ბიძინა ივანიშვილის ნებით ქართული ოცნება მხარს დაუჭერს პრემიერ-მინისტრობის ახალ კანდიდატს და ეს ირაკლი კობახიძე იქნება. ამის შემდეგ კი ირაკლი კობახიძისგან ჩვენ უკვე მოვისმენთ ოლიგარქის სხვა გადაწყვეტილებების შესახებ და გვეცოდინება კიდევ რომელი სამინისტროების ხელმძღვანელები იცვლებიან და შესაბამისად ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად ვის უწევს აღმასრულებელი ხელისუფლების დატოვება. სასტუმრო პარაგრაფში, როგორც უკვე გითხარით, დილიდან იკრიბებიან ქართული ოცნების წარმომადგენლები, თუმცა ჩვენ აქ ვერ ხედავთ მთავარ ფიგურებს, მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილს. ვაშულ საირაკლი კობახიძეს მათი გამოჩენა მედიასთან სავარაუდოდ დაგეგმილია მხოლოდ ყრილობის დროს და ყრილობის შემდეგ კომენტარებზე მანამდე კი სასტუმრო პარაგრაფის წინ ხედავთ მხოლოდ ოცნების რიგით წევრებს რომლებიც სავარაუდოდ ჩვენთან ერთად გაიგებენ იმას თუ რა გადაწყვიტა ივანიშვილმა და ვის ატოვებინებს აღმასრულებელ ხელისუფლებას ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად დეტალები უკვე ცნობილი ხდება ყრილობის დროს ყრილობამდე კი როგორც უკვე გითხარით დაგეგმილია პოლიციაბჭოს სხდომის გამართვა ზუსტად 13 საათზე. უნდა ითქვას, რომ ამ დრომდე სასტუმრო პარაგრაფის წინ არ გამოჩენილან არც ოცნების პოლიციაბჭოს წევრები, ხედავთ მხოლოდ რიგით დეპუტატებს და ასევე სხვადასხვა რეგიონის წარმომადგენლებს, თუმცა ამ დრომდე ჩვენ აქ არ გვინახავს ოცნების პოლიციაბჭოს წევრები და რაც მთავარი ადგილზე არ გამოჩენილა მთავარი ფიგურები ირაკლი ღარიბაშვილისა და ირაკლი ყობახიძის სახით, რომლებიც დღეს 2 საათზე ბიძინა ივანიშვილის ნებით კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ერთმანეთს გაუცვლიან თანამდებობებს, ეს კი ნიშნავს იმას, რომ ირაკლი ღარიბაშვილი დამტკიცდება პარტიის თავმჯდომარედ, ხოლო ირაკლი ყობახიძეს ქართული ოცნება მხარს დაუჭერს როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს. თქვენ ახლა კადრში ხედავთ კიდევ ერთ რესპონდენტს, რომელიც ჩაწერის შესაძლებლობაც გვაქვს. რამდენიმე წუთი დაელოდეთ, გაიგებთ ყველაფერს. ხა რა ინფორმაცია გაქვთ ამ დროისთვის? ჩვენთან ერთად ელოდებით თქვენს ინფორმაციის მიღებას, პირდაპირ ეთერში ხართ. თქვენც ჩვენთან ერთად ელოდებით ინფორმაციის მიღებას, თუ გაქვთ ინფორმაცია კიდევ ვინ შეიძლება შეცვალოს ბიძინა ივანიშვილმა მთავრობაში? ნახეთ, შეიძლება მე მქონდეს რაღაც ტიპის ინფორმაცია, მაგრამ წესია ესეთი, რომ ჩვენ უნდა დაველოდოთ ოფიციალურად გაკეთება, განცხადება, როგორც იცით, დღეს არის ყრილობა დანიშნული, შესაბამისად გაიგებთ თქვენს და გაიგებთ საზოგადოებას. ბიძინა პრემიერ-მინისტრის შეცვლის მიზეზი რა გახდა? ამაზე რა შეიძლება იყო კარგი პრემიერი? რატომ შეცვალა ის ბიძინა ივანიშვილმა? რატომ შეცვალა ბიძინა ივანიშვილი ის ნიშუმა ირაკლი ღარიბაშვილი? ესე როგორ შეიძლება გამოთქვას? როგორც ხედავთ, ქართული ოცნების დეპუტატები მედიასთან ბევრს ვერაფერს ამბობენ. ეს იმ შემთხვევაში, თუ ვერ ახერხებენ კომენტარისგან თავის არიდებას. სხვა შემთხვევაში კი ჩვენ თითქმის ვერ ვისმენთ მათ შეფასებებს და რაც თავარია, მათ უჭირთ ახსნან ოლიგარქის გადაწყვეტილება, რატომ შეცვალა მან ირაკლი ღარიბაშვილი ირაკლი კობახიძით. პასუხად ვისმენთ მხოლოდ როგორც ღარიბაშვილის, ასევე კობახიძის ქებას, თუმცა იმის განმარტება რა გახდა მათთვის ადგილების შეცვლის მიზეზი ჩვენ ოცნების ვერც ერთი დეპუტატისგან და ვერც ერთი ლიდერისგან ვერ მოვისმინეთ. ოცნებაში გვეუბნებიან იმასაც, რომ ისინი ვერ ხედავენ ვერც სხვა სამთავრობო ცვლილებების საჭიროებას, რადგან გუნდი მუშაობს ეფექტურად, თუმცა როგორც უკვე გითხარით, დღეს მოსალოდნელია, რომ ირაკლი კობახიძესთან ერთად ქართული ოცნების მთავრობის შემადგენლობაში ჩვენ ვნახავთ სხვა ახალ სახეებსაც და ირაკლი ღარიბაშვილთან დაახლოებული ზოგიერთი ფიგურა აღმასრულებელ ხელისუფლებას მასთან ერთად დატოვებს.